სამეგად ინო იუთუბერი. მოდი დავწყოთ. და ჩვენ გავაკეთებთ მცირე ვიდეოს, სადაც შევიკითხებით აი ეს დიდი ბიჭები. ეხა Fortnite-ი არ ხართ, ორი? არა, Fortnite-ზე არა. Apex-ზე, Apex-ზე. არა, ცოტა უცნაური კითხვა ახლა, მაგრამ რა უნდა მოხდეს საქართველოსი რო სიგარები გაქეს? სიგარები გაქეს? რა უნდა მოხდეს? შენ და გახდე მილიარდი ხო? აუ, ეს მის ყველა. ნა, ისწავლო. ბაზარი არა. რო ან ცოტა გიღები ეს ფოლსი. მე, ეს დავალება გავ. არა. აბა. აი, უთხა. ხო, დაუწოდე, უთხა. ან უნდა ისწავლო რა, წესი რა. აა, ორსნები არ უნდა იყოს რა თავალი რა. თავს უნდა იზრუნო. ეს მის. ადამიანი თავს იზრუნოს ღარიბი ვერ იქნება. გამოაღალი. აა, არ ჩიტა რა თორე ეკონომია გვაქვს საქართველოში სუსტი და ცუდი. და კაი პოლიტიკოსები ძაფი დიოდი. ე გარდა თო. კაი ლოგი არის. აქ ფეხი არ ჩატმახ. ის ხო საკეთებს თუ რა სპინდაც რა უნდა დაკასტოს რა აღარ იყოს შეგარდა ეს ფოტოში. ენასოლე მთავრობა ვერ გადაწყვეტ. მე როგორ გადავწყვეტ? ნორმალურად უნდა იმუშაოს მთავრობამ და ყველაფერი მოგვარდება. დაძოთ ნახვამდით. შენი აზრი რა უნდა მოხდეს საქართველოში რომ სიხარიბე აღარ იყოს? რა ვიცი რა. უნდა. მადლობა დიდი დაიცი. უნდა მივხედოთ. ოკეი. ოკეი.